როგორც სხვა ყველაფერი, დედამიწაზე არსებული სიცოცხლეც ოდესმე განადგურდება, მაგრამ რამდენი ხანია დარჩენილი მანამდე, ან რას შეუძლია მთელი პლანეტა უნაყოფოდ აქციოს. ნამარხების არქივი გვამცნობს, რომ დედამიწაზე სიცოცხლე მინიმუმ 3.5 მილიარდი წელია არსებობს. ამ პერიოდში მან გაუძლო გამყინვარებებს, კოსმოსიდან შემოჭრილი ქვის ნატეხების წვიმებს, მასიურ მოწამვლას და სასიკვდილო რადიაციასაც კი. აშკარაა, რომ დედამიწის სრული სტერილიზაცია ძალიან ძნელია, თუმცა პოტენციური აპოკალიფსების დეფიციტსაც არ განვისთით, რომელი მათგანი აქცევს პლანეტას უნაყოფოდ. ვულკანური აპოკალიფსი. სიცოცხლეს სრული განადგურების ყველაზე რეალური საფრთხე 250 მილიონი წლის წინ დაემუქრა, პერმული პერიოდის ბოლოს მომხდარი მასიური გადაშენებისას. ამ მოვლენამ მოსპო ხმელეთის სახეობის 85% და ოკეანეში მობინადრეთა 95%. ზუსტად არავინ იცის რა მოხდა, მაგრამ შემთხვევითობა არ უნდა იყოს, რომ გადაშენება დაემთხვა ვულკანების აპოკალიფსურ დონეზე გააქტიურებას. დღესდღეისობით გვაფორიაქებს იელოსტოუნის მსგავსი სუპერვულკანების გამანადგურებელი ძალა, მაგრამ მათ მიერ მოტანილი ზიანი არაფერი იქნება იმასთან შედარებით, რაც 250 მილიონი წლის წინ მოხდა. მაშინ ციმბირში ადგილი ჰქონდა ისეთ მასშტაბურ და ხანგრძლივ აქტიურობას, რომ ლავამ დიდ ბრიტანეთზე 8-ჯერ დიდი ფართობი დაფარა. ამ მასშტაბის ვულკანური აქტივობა იშვიათია, თუმცა არა უნიკალური. არავინ იცის შემდეგი ეპიზოდი როდის იქნება, ამბობს ოსლოს უნივერსიტეტის გეოლოგი ჰენრიკ სვენსენი. მსგავსი ამოფრქვევები მოხდა 200, 180 და 65 მილიონი წლების წინ. ამიტომ მათ რეგულარული ხასიათი არ აქვთ, თუმცა ოდესმე ისევ მოხდება და მთავარი ის იქნება, საიდან ამოხეთქავს. სვენსენის კვლევის მიხედვით, მეგა ამოფრქვევის მიერ სახეობების განადგურების შესაძლებლობა დამოკიდებული იქნება იმაზე, დედამიწის ზედაპირის რომელი მონაკვეთიდან ამოიფრქვევა. ეს იმის გამოა, რომ 250 მილიონი წლის წინანდელი ვულკანური აქტივობა შესაძლოა უშუალო პასუხისმგებელი არ იყო მასიურ გადაშენებაზე. ყველი ინგრედიენტი სავარაუდოდ მარილი იყო. ციმბირი მდიდარია მარილოვანი ნარჩენებით. როცა ისინი ვულკანურმა აქტივობამ გაახურა, სვენსენის აზრით, ატმოსფეროში გამოთავისუფლდა დიდი რაოდენობით ოზონის გამანადგურებელი ქიმიკატები. მთელი მსოფლიოს სახეობებს მოუწიათ კოსმოსიდან შემოჭრილ მავნე რადიაციასთან გამკლავება, რომელსაც როგორც წესი, ოზონი ისრუტავს ხოლმე. ამ ფაქტორმა სავარაუდოდ მათი უმეტესობა ამოწყვიტა. ცუდი ისაა, რომ ამჟამად დედამიწაზე მარილების მრავალი მასიური მარაგია. აღმოსავლეთ ციმბირი ისევ შედის უმსხვილეს საცავებში, ამბობს სვენსენი. ბრაზილიის სანაპიროც გამორჩეულია. თუკი მეგა ამოფრქვევა აქედან ერთ-ერთ რეგიონში მოხდება, მრავალი სახეობა დაიღუპება, თუმცა ნაკლებად სავარაუდოა თავად სიცოცხლე გაქრეს. პერმული გადაშენების შედეგად მცენარეებს და ცხოველებს დიდი ზიანი მიადგათ, მაგრამ ერთუჯრედიანი ორგანიზმები, მაგალითად ბაქტერიები, თითქმის უვნებლად გადარჩნენ. ასტეროიდების საფრთხე. დღეს უკვე ყველა მიცის, რომ ასტეროიდები და დინოზავრები ერთმანეთს ვერ ეწყობიან. თუკი მასიურმა ასტეროიდმა ამოწყვიტა მსოფლიოს ყველა მსხვილი დინოზავრი, შესაძლებელია თუ არა მისმა მსგავსმა სიცოცხლე გააქროს. ისევ და ისევ ეს დამოკიდებულია იმაზე, სად დაეცემა. ვიცით, რომ დედამიწაზე საკმაოდ მსხვილი ასტეროიდები ჩამოცვენილა, მაგრამ სიცოცხლის გამანადგურებლის სტატუსი არ მიუღიათ. კანადაში მდებარე მანიკუაგანის კრატერი, პლანეტაზე არსებული ერთ-ერთი უდიდესი შეჯახების კვალი 215 მილიონი წლის წინ წარმოიქმნა. მაგრამ ნამარხების არქივი აჩვენებს, რომ მას დინოზავრების გადაშენების მასშტაბის მოვლენა არ გამოუწვევია. ეს შესაძლოა იმის გამოა, რომ კრატერი წარმოიქმნა შედარებით ინერტულ კრისტალურ ქანებში, ხოლო აქროლადი ნივთიერებებით მდიდარ დანალექ ქანებში წარმოქმნილი კრატერი პირიქით კლიმატის შემცვლელ აირებს უშვებს ატმოსფეროში და მასიურ გადაშენებას უყრის საფუძველს. კარგი ისაა, რომ დინოზავრების მკვლელი მასშტაბების შეჯახებები იშვიათია. ამხელა ასტეროიდები დედამიწაზე მხოლოდ 500 მილიონ წელში ერთხელ ცვივა. თუმცა თუკი მაინც მოხდება, მასიური გადაშენება ნაკლებად იქცევა მასიურ სტერილიზაციად. ეს მხოლოდ მაშინაა დასაშვები, თუკი ასტეროიდზე უფრო დიდი ობიექტი შეგვეჯახება, მაგალითად მოხეტიალე პლანეტა. ამის ალბათობაც არსებობს. მეცნიერების ნაწილი ფიქრობს, რომ დედამიწას ჩამოყალიბებიდან მალევე შეასკდა მოხეტიალე პლანეტა და შედეგად წარმოქმნილი ნამსხვრევების ღრუბელი მთვარედ შეიკრა. ამას შეგვიძლია მელანქოლიის ჰიპოთეზა ვუწოდოთ ლანს პორტრიერის ფილმის მიხედვით. ამბობს სვენსენი, თუმცა მოხდენის შესაძლებლობა მაინც ნაკლებად რეალური ჩანს. ბირთვის გაყინვა. რადგან ფილმებს შევეხეთ,
განვიხილოთ 2003 წლის ბირთვი The Core. შინაარსის მიხედვით, დედამიწის ბირთვმა მოულოდნელად შეწყვიტა ბრუნვა, ამიტომ შეერთებული შტატების მთავრობა გეგმავს ბირთვამდე გათხაროს ორმო და პროცესი ხელოვნურად განაგრძოს, რადგან აქტიური ბირთვის გარეშე დედამიწა დაკარგავს მაგნიტურ ველს და სიცოცხლის ყველა ფორმა საფრთხე შეექმნება. ფილმი მეტწილად სისულელეა და მეცნიერებისგან დაცინვად საფუძვლიანი იყო, თუმცა ყველა მეცნიერულ საკითხში არ ცდება. კვლევართა ნაწილი მართლაც თვლის, რომ დედამიწის მაგნიტური ველი მიმართულებას უცვლის მზესთან მომავალ იონიზირებულ ნაწილაკებს, რომლებიც სხვაგვარად პლანეტას ატმოსფეროს გარეშე დატოვებდნენ. თუკი მათი მოსაზრება სწორია, მაშინ გიგანტური ველის გარეშე ატმოსფეროსაც დავკარგავდა სიცოცხლესაც. მსგავსი რამ შეიძლება მომხდარიყო მარსზე, რომელიც ერთ დროს უფრო სტუმართ მოყვარე იყო სიცოცხლისთვის, ვიდრე დედამიწა ამჟამად. 1997 წელს კალიფორნიის ტექნოლოგიური ინსტიტუტის პროფესორმა ჟოზეფ კირშვინგმა კოლეგებთან ერთად მიაგნო მტკიცებულებას, რომ მარსს ერთ დროს გააჩნდა მაგნიტური ველი და შემდეგ დაკარგა. მარსის მაგნიტოსფერო დაახლოებით 3.7 მილიარდი წლის შემდეგ კოლაფსირდა. სწორედ ამ დროს შევიდა პლანეტა მუდმივი თოვლის მდგომარეობაში. ამბობს კირშვინგი. მარსი ცივი, მშრალი და შიშველია, თუმცა ყოველთვის ასე არ ყოფილა. შესაძლოა ხსმენიათ, რომ დედამიწის მაგნიტური ველი სუსტდება, მაგრამ არ აღელდეთ. მიზეზი ისაა, რომ მაგნიტური ველი მიმართულებას იცვლის და არა ის, რომ ხრება. მსგავსი ცვლილებები პერიოდულად რამდენიმე მილიონ წელში ერთხელ ხდება. ველი თუ მიმართულება შეიცვლის, ეს არ ნიშნავს, რომ აღარ იარსებებს. ამბობს ლივერპულის უნივერსიტეტის მეცნიერი რიჩარდ ჰოლმი. ამან შეიძლება მაგნიტურ ველს უცნაური რამეები დამართოს, მაგრამ სიცოცხლეს დიდად არ ავნებს. შესაძლებელია თუ არა დედამიწის მაგნიტური ველი სრულად გაქრეს. ახლო მომავალში არა, თვლის რიჩარდ ჰარისონი. საამისოდ ბირთვი სრულად უნდა გამყარდეს. ჯერჯერობით მხოლოდ შიდა ნაწილია მყარი, გარეშე კი თხევადია. შიდა ნაწილი წელიწადში 1 მილიმეტრით იზრდება. ამბობს ჰარისონი. თხევადი გარეშე კი 2300 კილომეტრის სისქისაა. გამა სხივების აფეთქება. არსებობს ახლომდებარი ბინარული ვარსკვლავების წყვილი WR104, რომელმაც შესაძლოა გამასხივები წარმოქმნას 500,000 წელიწადში. თუმცა მოხდენის შემთხვევაშიც კი შესაძლოა სხივები აგვწდეს. მარტონი ვართ სამყაროში. თუ არა, რატომ ვერ დავამყარეთ კონტაქტი არამიწიერ ცივილიზაციასთან? მიზეზები შესაძლოა სიცოცხლის კიდევ ერთი გამანადგურებელი ფაქტორი იყოს. რადიაციის, სახელად გამასხივების აფეთქების ინტენსიური ტალღები. გამასხივების აფეთქება ყალიბდება კოსმოსში მომხდარი მძლავრი აფეთქებების შედეგად. მაგალითად, როცა გიგანტური ვარსკვლავი ფეთქდება, ან ორი ვარსკვლავი ერთმანეთს ეჯახება. ეს ყველაფერი შეიძლება წამის უმცირეს მონაკვეთში მოხდეს, ან რამდენიმე წუთი გაგრძელდეს. თეორიულად ხანგრძლივ გამა-გამოსხივების აფეთქება შეუძლია დედამიწას ოზონის შრე შემოაცალოს და ზედაპირზე მყოფი ორგანიზმები დაუცველი დატოვოს მზის მომაკვდინებელი ულტრაისფერი რადიაციის წინაშე. შესაძლოა ხშირმა გამა-გამოსხივების აფეთქებებმა სამყაროს მრავალი რეგიონი დაუსახლებლად აქცია. ნათქვამია ბარსელონას უნივერსიტეტის კოსმოლოგის რაულ ხიმენესის და იერუსალიმის ებრაელი უნივერსიტეტის ასტროფიზიკოსის ცვი პირანის მიერ 2014 წელს გამოქვეყნებულ კვლევაში. თუმცა ჩვენი სამეზობლო შეიძლება უსაფრთხო იყოს. გამა-გამოსხივების აფეთქება ძირითადად ხდება გალაქტიკის ცენტრის სიახლოვეს და იმ რეგიონებში, სადაც ვარსკვლავები ერთმანეთთან მჭიდროდაა განლაგებული. დედამიწა კი არცეთ ამ რეგიონში არ მდებარეობს. სიცოცხლე იმიტომ არსებობს, რომ დედამიწა შედარებით დაცულია მავნე ხანგრძლივი გამა-გამოსხივების აფეთქებისგან, რომელსაც შეუძლია სრული გადაშენება გამოიწვიოს, ამბობს ხიმენესი. დედამიწა გალაქტიკის ცენტრთან ორჯერ ახლოს რომ ყოფილიყო, სიცოცხლე გაქრებოდა. თუმცა დედამიწას შესაძლოა გამოსტილი ჰქონდეს პერიოდული გამა-გამოსხივების აფეთქებები და კვალი შეიძლება ნამარხების არქივშიც კი მოიძებნებოდეს. დაახლოებით 440 მილიონი წლის წინ მრავალი სახეობა ამოწყდა ორდოვიკულ სილურულ გადაშენებაში, რაც მეცნიერთა ნაწილის აზრით გამა-გამოსხივების აფეთქებამ გამოიწვია. გინდაც ესე იყოს, სრული გადაშენება ნამდვილად არ მომხდარა. დროდადრო ჩნდებოდა მინიშნებები, რომ მომაკვდინებელი გამა-გამოსხივების აფეთქება ერთ დღესაც დედამიწაზე მთელ სიცოცხლეს გაანადგურებდა. მაგრამ ნაკლებ სავარაუდოა, რომ ახლომდებარე პოტენციური წყაროები ამხელა საფრთხე შეიცავდეს. უფრო კარგი ისაა, რომ გამა-გამოსხივების აფეთქებების მოხდენის სიხშირე კლებულობს. ფერმილაბის ლაბორატორიის ასტროფიზიკოსმა ჯეიმს ანისმა გარკვეული გამოთვლები ჩაატარა და დაადგინა,
რომ საშუალო galaktikაში ყოველ მილიარდ წელიწადში 5-50 გამა-გამოსხივების აფეთქება ხდება. რადგან ირმის ნახტომი დიდია, დედამიწის სიახლოვეს გამა-გამოსხივების აფეთქების შანსი უმნიშვნელოა. და თუ კი მაინც დაატყდება დედამიწას თავს ეს კატაკლიზმა, ანისის აზრით მაინც ვერ მოსპობს ყველა ორგანიზმს, რადგან ზღვის წყალი რადიაციის შესანიშნავი ფარია. ძნელი დასაჯერებელი მგონია, რომ გამა-გამოსხივების აფეთქებები გაანადგურებენ ღრმა წყლებში გავრცელებულ მცენარეებს და ცხოველებს. ისიც კი არ მჯერა, რომ ოკეანის თევზების უმეტესობა დაიხოცება. უფრო რეალური მგონია, რომ გამა-გამოსხივების აფეთქებებისგან დაიხოცება ხმელეთზე გავრცელებული სიცოცხლე და შესაძლოა ზღვის ზედაპირთან მყოფი მსხვილი ორგანიზმები, რაც ევოლუციურ საათს დააბრუნებს უკან ხმელეთის კოლონიზაციამდელ ეპოქაში. ადამიანები ცხადია განადგურდებიან, მაგრამ სხვა ცოცხალი არსებები განვითარებას განაგრძობენ. მოხეტიალე ვარსკვლავები. მილიარდობით წლის განმავლობაში მზის სისტემის პლანეტები მუდმივად მოძრაობენ მზის გარშემო. მაგრამ რა მოხდება თუ კი სხვა ვარსკვლავი ჩაგვიქროლებს? იდეა თითქოს წარმოუდგენელი ჩანს, მაგრამ 2015 წლის თებერვალში მკვლევარმა როჩესტერის უნივერსიტეტის პროფესორის ერიკ მამაიეკის ხელმძღვანელობით განაცხადეს, რომ მსგავსი რამ უკვე მოხდა. თანაც ახლო წარსულში. სულ რაღაც 70,000 წლის წინ, როცა ჩვენმა სახეობამ აფრიკა მიატოვა, წითელმა ჯუჯამ სახელად შოლცის ვარსკვლავმა მზის სისტემის გარე საზღვრებს ჩაუარა. მან გაიარა რეგიონი სახელად ოორტის ღრუბელი, რომელიც მეჩხერად მოგროვილი პატარა ყინულოვანი ნატეხების გროვას წარმოადგენს და პლანეტების ორბიტის მიღმაა. შოლცის ვარსკვლავი არ იყო პირველი მოხეტიალე ვარსკვლავი, რომელიც მზის სისტემას ჩაუარა და არც უკანასკნელი იქნება. ასტრონომებმა რამდენიმე ვარსკვლავს მომდევნო რამდენიმე მილიონ წელიწადში მზის სისტემასთან შეჯახება უწინასწარმეტყველეს. ასევე 2015 წლის თებერვალში მაქს პლანკის ინსტიტუტის ასტრონომმა კორინ ბეილერ ჯონსმა გამოყო ორი ვარსკვლავი, რომლებიც შეიძლება პრობლემატურები იყვნენ. HIP 85605 ჩვენს მეზობლად იქნება 240,000-470,000 წელიწადში, ხოლო GL 710 1,3 მილიონ წელიწადში. GL 710 შოლცის ვარსკვლავზე ცოტა დიდია. ამბობს მამაიეკი, მაგრამ სავარაუდოდ მოშორებით ჩაგვივლის. მაგრამ რაც გინდა იყოს, ემუქრება თუ არა სიცოცხლეს საფრთხე მისგან, ან HIP 85605-ისგან. ერთი სიტყვით არა, მარტო იმის გამო, რომ ვარსკვლავი ოორტის ღრუბელში შემოდის, არ ნიშნავს, რომ დედამიწის აღსასრული დგება, ამბობს ბლეირ ჯონსი. თუმცა ვარსკვლავმა შესაძლოა ოორტის ღრუბლის რამდენიმე პატარა ობიექტს უბიძგოს და გეზი დედამიწასთან შეჯახების მიმართულებით ააღებინოს. თუმცა როგორც უკვე ვიცით, შეჯახების შემთხვევაშიც კი ისინი ალბათ ვერ შეძლებენ სიცოცხლის სრულად განადგურებას. თეორიულად ვითარება გაუარესდება თუ კი უფრო მსხვილი ვარსკვლავი ჩაუვლის ოორტის ღრუბელს და ამ დროს ზეახლად გარდაიქმნება. ის მზის სისტემის შიგა ნაწილისკენ გამასხივებს გამოუშვებს. რაც უფრო ახლოსაა ზეახალი, მით უფრო ინტენსიურია იონიზირებული რადიაცია, აღნიშნავს ბეილერ ჯონსი. შესაძლოა საკმაოდ მძლავრი იყოს და სერიოზული ზიანი გამოიწვიოს, თუმცა სრულყოფილი ქარიშხლის მოხდენის ალბათობა მაინც უმნიშვნელოა. მოხეტიალე ვარსკვლავი უფრო სასში იქნება თუ კი მზის სისტემის შიდა ნაწილში გაივლის, სადაც პლანეტები მოძრაობენ, მაგრამ ესეც ნაკლებ სავარაუდოა. ჩვენთვის ცნობილი ყველა ვარსკვლავი უდიდესი ალბათობით მზის სისტემის შიგნით არ გაივლის, ამბობს ბეილერ ჯონსი. დედამიწიდან მზემდე მანძილი 50,000-ჯერ მცირეა ოორტის ღრუბლის კიდემდე დისტანციასთან შედარებით. მკვლევარები სიცოცხლის არსებობასთან დაკავშირებულ საფრთხეებზე უამრავ ჰიპოთეზას აგებენ. 2015 წლის თებერვალი ალბათ აპოკალიფსური თვე იყო, რადგან კიდევ ერთი კვლევის მიხედვით უნდა გვაშფოთებდეს ჩვენი galaktikis მისტიკური ბნელი მატერია. თუმცა მამაიეკის თქმით, სადარდებელი ნაკლებად გვაქვს, რადგან ბნელ მატერიაზე ჯერ ძალიან ცოტა რამ ვიცით. არ ვიცით, რომელი ნაწილაკებისგან შედგება ბნელი მატერია და როგორ ხდება მათი ანიჰილაცია, ან ხდება თუ არა ენერგიის მისაღება. ამ კვლევებიდან შეგვიძლია დავასკვნათ, რომ მზის სისტემის მიღმა არ არსებობს რეალური საფრთხე, რომელიც მომდევნო რამდენიმე მილიარდ წელიწადში სიცოცხლეს მოსპობს. არსებობენ ორგანიზმები, რომლებიც თითქმის ყველანაირ კატაკლიზმას გადაიტანენ, ამბობს მამაიეკი. საშიში არაფერია გარდათავად სიცოცხლისა, თუმცა არსებობს გამანადგურებელი ფაქტორი, რომელიც უდავოდ საკმაოდ ძლიერია და შეუძლია სახეობების სრულად გაწყვიტოს. სიცოცხლეს უდიდესი საფრთხე შეიძლება შიგნიდან დაემუქროს, ასე თვლის ვაშინგტონის უნივერსიტეტის ასტროლოგი და პლანეტოლოგი პიტერ უარდი. ის ამ იდეას მედიას ჰიპოთეზას უწოდებს. სახელი გვაგონებს ცნობილ გაიას ჰიპოთეზას, რომელსაც დედამიწის ბერძნული ქალღმერთის მიხედვით უწოდეს და მის მიხედვით სიცოცხლე ეხმარება დედამიწას იყოს დასახლებადი.
ამის საპირისპიროდ მედეა არის ბერძნული მითოლოგიის ფიგურა, რომელიც ცნობილი გახდა საკუთარი შვილების დახოცვით. უარდი მიიჩნევს, რომ დედამიწის ისტორიაში მასიური გადაშენებების უმეტესობა სიცოცხლემ გამოიწვია. მაგალითად, დაახლოებით 2.3 მილიარდი წლის წინ ატმოსფეროში დიდი რაოდენობით ჟანგბადი გაუშვეს ახალი ფორმის ფოტოსინთეზურმა ორგანიზმებმა. თავისუფალი ჟანგბადი მანამდე არ არსებობდა, ამიტომ დედამიწაზე მცხოვრები მიკრობებისთვის შეგუება ძნელი აღმოჩნდა და შედეგად მათი მასიური გადაშენება მოხდა. შემდეგ წარმოიშვნენ ხმელეთის პირველი მცენარეები, დაახლოებით 450 მილიონი წლის წინ. მცენარეებმა ფესვები ნიადაგში გაიდგეს. მინერალებს შორის ქიმიური რეაქცია დააჩქარეს და ნახშირორჟანგის მასიურად მოხმარება დაიწყეს. ამან ატმოსფერო ნახშირორჟანგისგან გააღარიბა და სათბურის ეფექტი შეამცირა, რამაც სასიკვდილო გამყინვარება გამოიწვია. დედამიწის შორეულ მომავალში ამ სახის ეფექტებმა შესაძლოა პლანეტა უნაყოფოდ აქციოს, ამბობს უარდი. მზე ასაკის მატებასთან ერთად უფრო მხურვალე ხდება, შედეგად კი დედამიწას უფრო გათბება. შესაბამისად დაჩქარდება ნახშირორჟანგთან დაკავშირებული ქიმიური რეაქციებიც. საბოლოოდ ჰაერს იმდენი ნახშირორჟანგი გამოეცლება, რომ მცენარეები ვეღარ შეძლებენ ფოტოსინთეზის წარმოებას. ყველა მცენარე დაიღუპება და ცხოველების დიდხანს ვერ იარსებებენ. უარდის აზრით ეს შეიძლება გასაოცრად მალე მოხდეს, დაახლოებით 500 მილიონ წელიწადში, თუმცა მიკრობები ისევ იარსებებენ. მსგავსად აგატა ქრისტის 1934 წელს ნოველისა მკვლელობა აღმოსავლეთის ექსპრესში საჭირო იქნება რამდენიმე მკვლელი, რომლებიც დაახლოებით ერთსა და იმავე დროს მოქმედებენ, რათა მთელი დედამიწის სიცოცხლე გაანადგურონ. ეს შეიძლება იყოს მსხვილი ასტეროიდების შეჯახება, ან ახლომდებარე ზეახალი, ან ბირთვის გაყინვა. მხოლოდ ერთი მოვლენა ამას ვერ შეძლებს, მაგრამ თუ კი სიცოცხლის გადარჩევის შემდეგ მასიური კოსმოსური ობიექტი ჩამოვარდა, ან გამასხივების აფეთქება მოხდა, შესაძლოა მასიური გადაშენება ავტომატურად მოყვეს. უცხო პლანეტელმა მეცნიერებმა შეიძლება დაასკვნან, რომ დედამიწაზე არსებულმა სიცოცხლემ თავად მოუღო ბოლო საკუთარ თავს. გაფართოებადი მზე. თუ კი სხვა ვერაფერი დაგვაკლებს რამეს, მზე მოგვიღებს ბოლოს. ჩვენი მშობლიური ვარსკვლავის სინათლით გვანებიურებს და ენერგიით ასაზრდოებს დედამიწის თითქმის ყველა ცოცხალ ორგანიზმს. მაგრამ ყოველთვის ასეთი მეგობრული არ იქნება. როგორც უკვე ითქვა, მზე ნელ-ნელა ხურდება. საბოლოოდ იმ დონეზე გაცხელდება, რომ აორთქლებს დედამიწის ოკეანეებს და გამოიწვევს უკონტროლო სათბურის ეფექტს. ეს პროცესი შეიძლება მილიარდ წელიწადში დაიწყოს და ამას მხოლოდ ყველაზე გამძლე მიკროორგანიზმები გადაურჩებიან. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. 5 მილიარდი წლის შემდგომ მზე გაფართოვდება და წითელი გიგანტის ფაზაში შევა. 7.5 მილიარდ წელში მისი ზედაპირი გაცდება დედამიწის ამჟამინდელ ორბიტას, ასე რომ გაფართოებადი მზე შთანთქავს და გაანადგურებს დედამიწას. გამოითქვა აზრი, რომ დედამიწა შეიძლება გადარჩეს. მზე ზრდასთან ერთად მასას დაკარგავს, ამიტომ დედამიწა უკან დაიხევს. მაგრამ 2008 წელს ჩატარებული გამოთვლების მიხედვით ეს საკმარისი მაინც არ იქნება. თუ ეს სცენარი განხორციელდა, ერთადერთი იმედი ჩვენშია. თუ კი ადამიანები ისევ იარსებებენ, შესაძლოა ჰქონდეთ საიმისო ტექნოლოგია, რომ დედამიწას მდებარეობა შეუცვალონ და უსაფრთხო რეგიონში მოათავსონ. სხვაგვარად დედამიწაზე სიცოცხლეს მაქსიმუმ 7.5 მილიარდი წელი აქვს დარჩენილი.